ჩვენიან იკლებს ამ ქვეყანაში. მე ვამბობდი ადრე და ალბათ ამაზე ხშირად გულაპარაკო, ქოცები კი არ დაიკლებენ, მოიმატებენ, იმიტომ რომ ხალხის დაშინება მიიღო უკვე უფრო დიდი მასშტაბები და გაცილებით მეტი ბერკეტი აქვს დღეს ხელისუფლებას, რომ აი ესე ყველაფერი ხელში ჩაიგდოს, რასაც თulis რომ უნდა გააკონტროლოს, ხო? ეხლა რაც შეეხება ოკუპანტთან ზარს. ეს იყო ალბათ შემორჩება ისტორიას როგორც ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო ზარი განხორციელებული, იმიტომ რომ ყველანაირი სუბორდინაცია მოშლილი ქართველი ჩინოვნიკი ურეკავს და ბოდიშს უხდის ვიღაც პროპაგანდის ტელეწამყვას და ვიზია ლაპარაკი. ისევ დაიწყეს ეს ლევან იოსელიანის სახელობის ეიჯიზმი, რომ 90 წლის კაც როგორ დაამადლეთ ელარჯის ამოწელვა, გავიხსენოთ რა ხდებოდა მაშინ. იყო კარანტინი, ვიყავით სახლში, შეკეტილები გახარიას ველური მეთოდით, რაღაც რო ეს ჩათვალა, რომ სახლში თუ ჩაკვეტავს და მანქანას თუ გაეკიდება ცოლი და ქმარი საჭესთან იჯდება, აი ეს იქნება სწორი ბრძოლა კორონასა. და აი ამ დროს ჩვენი ხელისუფლება ქვეყანაში საქეიფოდ ხაჭაპურს აცეკვაო და ხაჭაპურის და ელარჯის მოსაწელად უშვებს რუს პროპაგანდის. ეს ვინ არის ეს 90 წლის ეს 90 წლის კაცი არის ყველაზე ერთ-ერთი, არ არის მარგარიტა სიმონიანი, მაგრამ უფრო საშიში მოვლენა, იმიტომ არის რუსეთის პროპაგანდისტი და რუსეთ მას ჰქონდა დავალებული რუსების დაცვა და ყირიმის ანექსიის და უკრაინის ანექსიის, საერთოდ პუტინის ქმედებების დაცვა დასავლეთში, ანუ დასავლეთში დადიოდა ვითომ მედიაზე სალაპარაკო. პოზნერზე, ხო, პოზნერზე რო საუბრობ, დღე იმდენჯერ ეგ უკვე ყველამ იცის, ვინც იმ აუდიოს უსმინა, მაგრამ აი თქვათ, ხო, ეს არის ვლადიმირ პოზნერი, რომელიც არის რუსი პროპაგანდისტი და აქვს ამერიკის მოქალაქეობაც და საფრანგეთისაც, მაგრამ ცხოვრობს რუსეთში, იმიტომ რომ იქ იშოვება ის დიდი მაყუთი, რომელსაც უხდიან იმის ლაპარაკში, რასაც დადის და საზღვარგარეთ ატარებს ვითომ ლექციებს მედიაზე, როგორი უნდა იყოს ჟურნალისტი, რა არის ზრდილობა, რა არის კულტურა, ჩვენთან რო უყვართ ეს ზრდილობა და მე თვითონ სანამ გინება არ დაიწყეს უამ ზრდილობას და უზრდელობაზე გველაპარაკებოდნენ და აი იქ ამბობს, უცებ შეაპარებს ხოლმე აი ესე ლაპარაკში, რომ ისიც რა იყირიმი მართლა რუსეთის იყო. ეს ასეა, უბრალოდ მე აი რაღაცნაირად აჩუქეს უკრაინელებს და ეს შუა ლაპარაკში უცებ ეხლა რაღაცა ჟურნალისტობაზე რომ ლაპარაკობ და უცებ ამბობ რომ აქნას პუტინმა ნატოებს, ანუ ღარიბაშვილი რასაც ლაპარაკობ ცოტა ნაჯახურად, ეს ამას აკეთებს უფრო ინტელექტუალურად, გათვლილია ცოტა იმ ხალხზე, ვინც მე არ მაინტერესებს პოლიტიკა და მოდი პოზნერს უსმენ, ის არ არის პოლიტიკოსი, ეს შეფარული ჰიბრიდული ომის ჯარისკაცია, ჩვენთან შემოსული იყო პროპაგანდისტი. მე თან იცი როგორი ის ადრე ვიდეო ჩაწერა, რომ ადრე პროპაგანდისტი ვიყავიო და მე დავალებული მქონდაო, რომ საბჭოთა კავშირი ამერიკაში და ყველგან, ანუ მამამისიც პროპაგანდისტი იყო და კაგებეშნიკი თვითონაც და მე ეს რატო გაგს, მეგონა რომ აი მონანიება თურმე როგორ გამოიყურება, არაფერი მონანიება ეს არ ყოფილა, ამით დააჯერა ვიღაც ნახევრად ტვინიანი ხალხი, რომ აღარ არის და უარი თქვა და მოინანია და აღარ არის პროპაგანდისტი, მაგრამ ესეც არის ვერ მოიშლის, მოკლედ ცოტა არის სმასავით რა, თუ სვა მე სულ სვამ და ასე არის, პროპაგანდისტი რო ხარ მე მთელი ცხოვრება ხარ და აი ამ ადამიანს ელენე ხოშტარიამ და მისმა თანამოაზრეებმა და ქართველმა ხალხმა რო ხელი შეუშალა, აი ამის გამო სამარცხვინო ბოდიშები მოიხადა ქართველმა ჩინოვნიკმა, ელაპარაკებოდა ქვემოდან ზემოთ იმ მიუღებელი ტონით, რომლითაც რასაც ჩვენ ვებრძვით, რა ჩვენთვის მიუღებელია და ზუსტადაც ზუსტად ეს ნიშნავს კოლონიალიზმს და არა ის, რომ დასავლეთი როგორ უნდა თუ ჩვენთან გინდათ რაღაც კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოთ, ეს არის პირობა. რომ რაღაცა წრეში რომ მიგიღონ, იმ წრეს აქვს თავის კრიტერიუმები. მაგალითად, პოკერისტთა კლუბში რომ შეხვიდე, პოკერის თამაში უნდა იცოდე, ხო? დასავლეთის ნაწილი რო გახდე, დასავლური ცხოვრების წესი უნდა გაიზიარო, დემოკრატია უნდა კონდეს და ასე შემდეგ. და რუსული წესი არის, რომ შენ უნდა გამოუცხო ხაჭაპური, უწელო ელარჯი და უცეკო და თვითონ თავში წაგიტყაპუნოს, ხო? სუბორდინაცია არის ძალიან უცნაური. ანუ ნებისმიერ რუს, ნებისმიერი ქართველი უნდა ელაპარაკოს ქვემოდან ზემოთ. მე მქონდა საშინელი სირცხვილის განცდა ამ ბოდიშებს რო ვისმენ.